Cartuli Otsnevis, Kutaisis, majoritari deputatobis candidati, Kubasani Kitsia, ჩვენი სტუმარი, ახალი სტატუსი გაქვს, ახლა გუშინ დეიტრის მერე, ისედაც ცნობილი იყო, მაგრამ დადასტურდა. აბრაშალო. გამოდი ბენზინება. Ესე რა ქვია და ამბობს სიტყვას. Და ხანდახან შეძახილებით ამხნევებს. Da, gaumarjos, ese quiris, ra, pentru că arari gazapuli, ăla cușis oratorobași arari gazapuli, da. Cubazi gwerzi tud gaz. Gaumarjos, nu nanahit albat tken da. Khalkhits ratkma unda aghtinebulia da. Mesame jero tkva, gaumarjos. Rogor ari gaumjo? Gaumarjos. Da, e kitkham tsodne kats. Moiqo ekre. 99 წლიდან ყვირი ვარ მაგას. Და რო ყველაზე ცნობილი სპეციალისტ დაეკითხა და უთხრა რომ კაუმარ ჯოს ამას ასწავლა და დაიყვირა. Რა სიტყვი აქციაზე? ჩვენი კაცი ბიზინა ივანიშვილიო, ესე აქცია. ესე მიმართეთ და კიდე თქვა სხვა ციტატასთან დაკავშირებით დღეს აკაკი ბობოხიძე გამოგეხმაურათ ამაზე შემდეგ ჩაგიკითხებით. დიახ. ადამიანები თვლიან ბიზნეს თავის კაცად თვლიან, თავის თავისნაირად თვლიან, მის ოჯახის წევრად, შინაგანად ქართველ კაცად თვლიან. ბიზნეს ბიოგრაფია არის ძალიან ახლობელი ნებისმიერი ადამიანის. ბიზნეს არ არის უფლისწული, რომ მემკვიდრეობით რაიმე მიიღო, ხო? არის ჩვეულებრივი ქართველი კაცი. Da, mi-i ceulebrivo bașiaris, mi-i se arăt ceulebrivo bașiaris. Arăt ceulebrivo ეს ტიპიური ქართული ისტორია, რომ ასე დაიწყო ნოლიდან და ასე წეროს, თქვა ფინანსურად. თუმცა ეს არის ყველაზე კარგად აღქმადია, როცა ეუბნები ადამიანებს, ხო? ადამიანმა საკუთარი ნიჭი, შრომით, რისკით და სიტყვით. სიტყვის კაცობით მიაღწია, ალბათ, ხო? Arăvi მიმხმარე არ ყოლია, ხო? 12 წლის იყო, რამდენადაც მე ვიცი, როცა უკვე დასგაზე მუშაობდა. Ეს ძალიან ახლობელია თითოეული ჩვენი მოქალაქისათვის, ეს მისი ბიოგრაფია და ძალიან ამიტომ ითვლება ყველა თვლის თავის კაცად. გიორგი ბრწყინვალის პოლიტიკის გამტარებელი კაცი სჭირდებაო საქართველოს და ასეთი კაცი უკვე გვყავთ. ეს შედარება რამდენად იყო, მაგალითად, სულ გვაღიზიანებს შალვა ცხილიკოვს, მაგალითად, დავით აღმაშენებელს, რომ ადარებს საკუთარ თავს, ადარებს. Მოდი, ესეთი, მე მგონი სიტყვაც არა. Მე ვთქვი, რომ გიორგი ბრწყინვალის პოლიტიკა საჭირო, ანუ სამშვიდობო პროცესები, დიპლომატია, ჭკუა. თუმცა ხმალიც მოიქნია, მახსოვს ბოლოს მონღოლები. ერთ-ერთ ბრძოლას ვერ დამისახელებს, ანუ რომელ ბრძოლაში გაიმარჯვა. გიორგი ბრწყინვალე? Არა, ბოლოს იყო რაღაც, თუმცა თვითონ დასუსტა იმპერია მონღოლების. გიორგი ბრწყინვალის მოღვაწეობა არის სამშვიდობო პოლიტიკა. Ușor, ეს და მენდე ახლა. მენდე ახლა ნიჭი ჭკუა. ისტორია ხა ეს ადამიანი კუბას არ შევეკავა. ხო, არ მithkvams მე ახლა ეს ისე აუწონავად, იცი რომ არაფერს არ ვეთქვი, ხო? ბიზნა არის ის კაცი, ვისაც შეუძლია მშვიდობით აღადგინოს საქართველოს სტატუსი, საქართველოს პრესტიჟი, ხო? აი მე ისიც ავთქვი რა, ომი დამთავრდა, უნდა დამთავრდა, ომის პარტია უნდა წავა. ნაცმოძრაობა არის ომისდან გრევის პარტია. Ქვეყანა შეიძლება ხანგრძლივი მშვიდობა და ეკონომიკური აყვავება ხა. ზედ გამოწერილია ამისთვის ბიზნა ივანიშვილი. ზედ გამოწერილი პერსონა. აკაკი ბობოხიძემ, რომელიც შესაძლოა თქვენი კონკურენტიც იყოს ქუთაისში და ერთხელ უკვე იყო და მოგიგოთ სხვათა შორის, თქვა რომ გიორგი ბრწყინვალე მთლიანობა მონღოლების ხელით აღადგინაო და როგორც ჩანს ივანიშვილის საქართველოს გაერთიანება რუსეთის ხელით წარმოუდგენი, ანუ თქვენს გამოსვლაში ეს ესეთი იდეა მოიკითხა. ბობოხიძეს გიორგი ბრწყინვალეც აღარ მოწონს უკვე. არ ამგონია ხა ბობოხიძე ამ საქმის სპეციალისტი იყოს და ნუ გამოიდებს თავს. რა შეეხება მან მომიგვა ხა. Გადაგვიარეს მაშინ 2008-ში დიანა 4000 მარტო პოლიციელი და კუდის თანამშრომელი შემოიყვანეს მაშინ ქუთაისში. Აბსოლუტურად ამარჩევნებზე მაშინ დაღლული ვართ. Არა, ახლა ვითვისობრივად ვითარებ. რა დუხი, არა სულის ქვეთება დრიალებს, ანუ რა. ნახეთ თქვენ თვითონ ეს გასაგებია. აქციაზე ბევრი ხალხი მოვიდა. ქუთაისში იყო გამოსული და ძალიან დიდი ნაწილი, ესე ძალიან ბევრი მომხრე ჩამოვიდა. ქუთაისში ახლა იმაზედაც იყო ლაპარაკი, რომ ქუთაისელები არ გამოსულა. იგივე ბობოხიძე თქვა, რომ ქუთაისელები არ იყვნენო და სოციალურ ქსელშიც იყო ალაგალა კომენტარები, რომ თქვა მცირე ნაწილი იყო. ხო, ეს ჩემთვის არაფერს არ ნიშნავს, ეხლა სამტრედიელი და ქუთაისელი და ხონელი და თუმცა არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ აი ამას არის პრინციპი. რატომ ლაპარაკობენ დიანა ხო ამაზე, იმიტომ ქუთაისი მათ მიაჩნიათ თავის საკუთრებად.
თავის მომხრე ქალაქად ასაღებენ ქუთაისს. Მოდი დავშალოთ მარტივად, ციფრობრივად. Ნახეთ ხო, გრანდიოზული აქცია. მასშტაბით. მასშტაბით, მასშტაბით. აი თბილისზე ნაკლები, თბილისზე მეტი თუ არა ნაკლები არ იყო. თბილისზე ერთი უპირატესობა ქონდა. მცირე ტერიტორიაზე ხდებოდა, ხო ესა და იქ იყო 12000 კვადრატული კილომეტრია იმერეთ. აა 50000 კაც კაცი არ აკლდა შალო იქ. თქვათ დაუშვათ, იქ იყო 5000 ქუთაისელი. Ან 10000 ქუთაისელი და დანარჩენი იმერეთიდან იყო 40000. Ეს რა არის შალო, იცი სამი დივიზიის გადმოსროლა მოახერხეთ ჩვენ? როგორ არის ეგა? მანქანების რაოდენობა ნახე? სულ იყო მსუბუქი მანქანები. ხო, არ იყო ძალიან დიდი. ჩვენ გაცილებით უფრო მეტი ხალხი შემოგვივიდოდა იმერეთიდან, რომ ესა. რა თქმა უნდა. დააშინეს ძღოლები მანქანები, ისინი ბენზინგასამართლის სადგურები ჩაკეტეს. აი იცი ხო ეს კი არ ჩაკეტეს, აი ის ბენზინი რომელიც ჩვენ შეძენილი გვაქვს და ტალონებით ვიღებთ ხო, ის ჩაკეტეს. ვერ გამოვიყენებ. გუშინ ღამე თბილისში რო წამოვედი შალვა. ზესტაფონში არის ვისოლეს ის. აი ის არ იყო ზუსტად რომელიც ტალონებზე მქონდა. რა ძლევშა მოაღწია თბილისში. ყორემ არ დამიჯერებს უფული არ მედო ჯიბეში ახლა, მაგრამ ასე იყო ხო? ჩაკეტილი იყო. ქუთაისი გამოვიდა. სამი მეოთხე იქ იყო ქუთაისებად. და კაკო ბოხიძე იცნო ზემო კოსმოსში. თქვენ საუბრობთ რომ კაკო ბოხიძის ძმა იყო იქ. ხო. იქო 9 გადაიყო და კაკო ბოხიძის ძმა რომელიც იყო მიტინგზე უთხრა კაკო ბოხიძეს რომ არც ერთი ნაცნობი არ მინახავს. არა მგონი ახლა კაკო ბოხიძე და მისი ძმა ქუთაისელებს იცნობდა ჩემზე უკეთესად. არა მგონია. რაიმე უპირატესობა კი არა მაქვს მე, მაგრამ მე ვარ ქუთაისელი კაცი, დაბადებული ვარ და გაზრდილი ვარ ქუთაისში და ქუთაისელებს მე რო ვიცნობ, არ ამგონია ბობოხიძეები იცნობდნენ ქუთაისელებს. ანუ პრეზიდენტისთვის მთელი ქუთაისი იქი. აი რო დასრულდა დიანა, რო დასრულდა ეს აქცია, ხო? აი მე კარგი იქნებოდა რომ გადაგეღოთ, ხო? აი ეს გამოგვეპარა. ხო? აი დაშლა როგორ იშლებოდა ხო? გადაღებული. ნაწილი ამოდის დავით აღმაშენებლის ზეთთან, სადაც მანქანებში ხდებიან, ანუ სტუმრები. იმერლობას ხდება მანქანებში და გადიან, მაგრამ თქვენ უნდა გენახათ ქალაქი. ხიდისკენ. აი გაბმული ხიდისკენაც და აქეთკენ უკვე ცენტრისკენაც, იქეთ ბალახნისკენაც, ხო? გაბმული ჯაჭვი მიდიოდა მოსახლეობის რა. მთელი ქუთაისი ლამის მესამედი ქუთაისი ის იყო, იმიტომ ქუთაისში რეალურად 100000 110000 მეტი ადამიანი არ ცხოვრობს. და ჩათვალეს უცოტა 30000 ქუთაისელი იყო. უცოტა მესამედი იყო. ეს იყო ფანტასტიკური აქცია. არც იმას არ დაგიმალო, შალვა, რომ აი მე მე თბილისში მოველოდი ბევრ ხალხს და ამდენს არ მოველოდი მე. აი ყოველ სააკაშმა რა მესიჯი? მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი გავაკეთეთ, რომ სააკაშმა რა გზავნილი, აი რა გაი, რა ნახა სააკაშმა. იმიტომ რომ მე ესე მგონი რომ თბილისი უკვე დაკარგა მან, შეგუა ამას, რომ ყოველთვის პრობლემები ქონდა. აი ქუთაისის ქუთაისში შემხედვარი რა. სააკაშვილის შეცდომა, იცით რაში არის. რომელიც ჩვენ საპარლამენტო დედაქალაქად ვაქციეთო და სააკაშვილის სიბრიყვე, ბოროტი სიბრიყვე მდგომარეობს იმაში, რომ თბილისის და ქუთაისის დაპირისპირება დააპირა ამგაც. ქუთაისის და თბილისის დაპირისპირება შალვა და დიანა, ეს არის ძალიან დიდი აბსურდი და განუხორციელებელი იდეა. მე გეტყვით, მეცაც გეტყვით ახლა. რიტორიკა ქონდა რაღაცნაირად. თბილისში ძალიან მნიშვნელოვანი მოსახლეობის არიან ეგრეთ წოდებული თბილისელი ქუთაისელები. თბილისში ოჯახს ვერ ნახავთ, სადაც ძალი არ იყოს ქუთაისელი, ძალი არ ყავდეთ, ან პირიქით ქუთაისში, ხო? ეს არის ორი, ეს არის ერთი და იგივე ქალაქის სინამდვილეში, რომელიც არის ორად გაყოფილი, ერთი აღმოსავლეთ საქართველოს შემო. ისეთი გადაჭობილი ის ინტელიგენცია შეიძლება არა, ვიცით კაცო, ქუთაისელების გარდა. აი ჩვენ რო ავიღოთ, ხო, ხა შეიძლება ეს არც ისე სასიამოვნო თემა უნდა იყოს, მაგრამ ეს უკლების საგანიც არის. რომელ ქალაქთან აქვს ყველაზე უფრო მეტი ნათესაური კავშირი თბილისის მოსახლეობასთან? ქუთაისთან, შარვა. რა ამაზე არ დავარო. ეს რითი აპირებდა ის? მე გეტყვით როგორ აპირებდა. დღეს მიხეილ სააკაშვილმა გამოაცხადა, რომ იგი რეგიონებში მაცხოვრებელ ნიჭიერ მოსწავლეებს დაეხმარება, ხო? ჩემი აზრით, მუდმივი პედალირება. რა თქმა უნდა, მუდმივი, ბუნებრივია, მუდმივი პედალირება სააკაშვილს, რაც ძალიან კარგია რეგიონებში რომ ეხმარება. მუდმივი პედალირება და ამას განიხილავს რა კონტექსტში?
ეს რომ თქვას კიდევ კარგი, მაგრამ შემდეგ ამბობს რომ აი ვიღაცეები რომლებიც ხოვრობენ ორ ქუჩაზე სადღაც, რომელსაც თქვენ ახლა იმიტომ გაძლევთ რომ ვიღაცებს, იმიტომ გეხმარებით რომ ვიღაცეების შვილებს იქ რომ ორ ქუჩაზე ცხოვრობენ, ცხვირაცეულები რომ დადიოდნენ სნობები. აი იმათ ისინი აღარ არიან, იმათ მოსვლა უნდა, სად ცხოვრობენ ისინი, რომელი ქალაქის ორ ქუჩაზე? რა თქმა უნდა, თბილისის ორ ქუჩაზე. არა, ხო ვიცით, არა. ანუ ეს მეთოდია რა. სააკაშვილის აი პარანოიდალური სიზმარი არის, რომ ვერა და ვაკე ებძვის. Ну ეს უბანი, ეს იზღება ისე, რომ ატომური ბომბი ექონდეს. ეს რომ ხო, ну ახლა ამის აფუძე. ეს გამოიტანა გუშინდელი აქციიდა, რომ იმერეთშიც უჭირს, ანუ ქუთაისი ქალაქი, რომელიც მეორე საპარლამენტო დედაქალაქია. Diana, rogul. Aghașena, gaketa, galamasa. Ara, aghașena, Kutaisi, isrogaxnes, ahalis, chanchker, kalakshi, tskali, sedatsmodis, dilidan, samsatam. Kutaisi, lamis, maradiul, ucnebat, galeca, Kutaisi, uzdot, satien, salvo maradiul. Jerry, parlament, ispulir, taeharja, Kutaisi, tskulis, problema, rekne. Isroga, gaketa, ჩანჩქერი შადრევანი უკაცრავ ქალაქში ჭავლმა მოიგლო წყლის. არაფერი არ არის იმ ქალაქში, გაკეთებული დამეჯერა. ძალიან ბევრი რქებია რა. ძალიან ბევრი რქები. რა ხდება ეგ რაღაცა? ძალიან ბევრი რქებია რა. ძალიან რქების გამომფენა არის და არ ვიცი ეს კიდე ახალი ის არის. ყალღა არის სააკაშვილის ცნობა. რა შეეხება სააკაშვილი რა დასკვნებს გამოიტანს? ვერანაირ დასკვნებს ვერ გამოიტანს რა. სააკაშვილი არის ამოვარდნილი. აი არა, ოზურგეთში მაგიტო ჩავიდე ესე, არ არის ახლა. აი ოზურგეთში მისი. ოზურგეთში ჩავიდე თქვენ შასვლამდე. ოზურგეთში მისი. აკარგავს ფორმაშია, ანუ დადის, ხვდება საზოგადოება. ეს აქტიურობა მაგე აფერს არ ნიშნავს. ხელფეხის ქნევა აფერს. აი დასკვნა რო ვერ გამოიტანა ზუსტად ის მეტყველებს რომ ოზურგეთში რო ჩავ ზუსტად ოზურგეთში არ უნდა ჩასულიყო ახლა არ უნდა ჩასულიყო ყველამ გავიგეთ რომ ამიტომ ჩადის ხო რომ ეშინი შეშიდა რა ნებისმიერ ადგილზე შეიძლება და წასულიყო ახლა ოზურგეთის გარდა გონია რომ ჩაასრო ახლა ბიზნესი და ბევრი ხალხი არ მოვა რა სხვაoverline ნახეთ რა ამბავი პროცესია და პოლიტიკა ოზურგეთში იმიტომ რომ იქ ბევრი ხალხი არ მოვიდეს ბიზნესთან რა ჩეულებრივი მოქალაქე რო გამოიცნოს პოლიტიკოსის ქმედებას, პოლიტიკოს აქვს ხანდახან ისეთი ქმედებები, რომელიც უნდა გამოიცნოს ისტორია მე. და ოზურგეთში ხო ხარ ძალიან ხშირად ნამყოფი და ოზურგეთი გურია და ჩვენი მხარეა. მაღარაძე იყო მე რო დავდიო. ჩვენი მხარეა. ყველა დიდი რაიონი იყო საფრთხე აღარ არის. თვითონ გურიაში, ჩოხატაულში ვიყავი, ჩემს სამშობლოში, ხო? აი ჩემს სამშობლოში. ხო, რა ხდება, იცი, ნუ ნახეთ ალბათ ეს გადაცემა. გაპარტახებულია. შევანაძე დროდან კი არა, მაგრამ ჟავანაძე დროდან არაფერი. ორი ძალიან დერევი. გაპარტახებული და თვითონ გამგეობაშიც რო შევედი, ჩემი შესვლის სტილი იცი და ყველგან აკვილებდა აღრჭილი მკვდებიან. იქაც ძალიან რბილი ტიპები დახვდნენ გამგეობაშიც და მოგელაპარაკებიან და რო გეუნებიან რომ რა ვქნათ ახლა ძამია რა. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, გურიაში ძალიან ბევრი ხალხი მოვა. შალო, მე ახლა ძალიან ბევრს დავდივარ, იცით თქვენ ამის შესახებ, სოფლებში, რეგიონებში მიყვარს მე ეს სოციალური სოფელში ჩასვლა მიყვარს და ეს მოყვარული ვარ მე სოფლის. ხო და მე რასაც უყურებ ობიექტურად, ყველაზე ოპოზიციური არის გურია. კი, არის, უდავოდ. მეც დარწმუნდი მაგაში. ყველაზე ოპოზიციური მხარე თუ ასე რეგიონების სამხარეო. ხი გური ზოგადად ესეთი. ეგ ერთი თვისება აგურულების, რომ დღევანდელი გურია ეს არის, ნუ არ ვიცი. შევარგანძე ხომ გურია? ისე უფრო წინა წასული ამ. შევარგანძე ვერიგებდა გურიას. კარგი, ჩამოივლით ამ რეგიონებს. და მე რა. მე ავიღებ მუშაობს ოქტომბერში. ასე ხდება ხოლმე. ანუ საფხულის განმავლობაში გაწელავთ ამ რეგიონებში. თქმა უნდა, გასწოული პაუზაც იქნება ალბათ ახლა. რა თქო, ყველგან, ყველა დიდ აი ტრიუმფალური, ვთქვათ, დასასრულს სად გეკმავთ? თბილისში. ისევ თბილისში, საიდანაც დაიწყეთ? ეს გადაწყვეტილი არა გვაქვს, როგორ იქნება, თუ სექტემბერი აბსოლუტურად სხვა პროგრამა იქნება, სხვა ჯერ სექტემბერში პროგნოზირება როგორ შეიძლება? ჩვენ ახლა გვაქვს გაწერილი ასე ვთქვათ, ხო, ივლისი და აგვისტო. კიდე სამის ბათუმი ხო? თუ ზუგდიდი. ზუგდიდი რეგიონალური აუცილებლად. ოზურგეთი, შემდეგ. ოზურგეთი, ზუგდიდი, მე თანამიმდევრობით არ მიყვები. გორი აუცილებლად, გორი იქნება სტრატეგიული მნიშვნელობა. იმიტომ რომ გორში მე რა გორი, გორი არანაკლებ მნიშვნელოვანი იქნება, ვიდრე ზუგდიდი და თუნდაც ქუთაისი. ქუთაისი როგორი მნიშვნელობის იყო, ყველას გვესმოდა, ხო? ქუთაისში გავიმარჯვეთ ჩვენ.
Kutaishi Saakashvili are gushindeli dghe ise rogorc Tbilisi. Telavi ikneba autsilevlat. Rato gaguchirdeba. Ar gaguchirdeba. Kho. Autsilevlat unda igos akhaltsikhe albat, imito ro samkhareo. Ai akhaltsikheshi ar vitsi rogorc. Kho. Kidev sva esa dasakhlebuli punkteb da khalakhebi unda. Autsilevlat unda igos kvemokhartshi didi shekhvedra, kho, magra. Văd, am ajuns nuga usreb, taha, ce era ce citat, am dulevit, vistui sa ce vrem, zadevit, acum au tocmai distanțe, zave de tu, e sari, s-o zurgeti, guria, s-a dat si hleba. E tu kiraș. Ho, e tu kiraș, cu ira si hleba, ahla, anu kutaisi, da si, o, e tu kiraș. Am uitat, cu el avem zadevit, taha, mi-e ce am uitat, ragat, sa kmebi, ma ksa, kstap și romel, zunda. Și în kutaisi nu șale. Kutaishi var, mesu. Su Kutaishi var, ratkma unda zalen bevr samushavebi melondeba imereti soplebshi. Da kidev tvli tavs movalet, rom ai rotsa aset samkhareo tvkat shekhvedrebi unda chatardes, rogorc chven mogvekhmarnen akhla, kho? Tvkat Kutaishis mogvekhmaren danarchen imeretis rayonebs mogvekhmaren, kho? Tbilisidan chamboviden chveni ფირსეული ადამიანები, საზოგადო მოღვაწეები, პოლიტიკოსები იყვნენ. Მე ამ ეთერით მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ქალბატონ ნინელ ჭანკვეტაძეს. Ნუ აი ლომივით იმუშავა ქუთაისში რა. განსაკუთრებული. ქეთიდოლიძე არაჩვეულებრივი. ბატონი გოგითოფაძე, ხო? ძალიან, ძალიან ისეთი ეფექტური არის. ძალიან უნდა ხალხში ყველაზე მეტი მოთხოვნა იყო გოგითოფაძეს. შეხვედრებზე კი ძალიან. ეს დასახურებას ხომ არ არის, რომ გოგითოფაძეს აქვს ისეთი დამოკიდებულებები? არ ვიცი ახლა, არავინ არ ვიცი. ბატონი მინდია უგრეხელზე ერთი კვირის განმავლობაში. გიორგი გეგეჭკორი, ბწყინვალე ჩვენი მხატვარი, ხო? აი ერთად დავდი, ერთი ჯგუფი ვიყავთ. იქ რამოდენიმე ჯგუფი მოძრაობდით, ხო? კი. თქვათ, მე ვიყავი ბატონ მინდიასთან და გიორგი გეგეჭკორი. Coaliția vine pro halhuri, ai halhtan salaparako ena, halhi simpatie, romeli nacili, porumi, kahi aracule, kahi ceva. Miuhedot, sandredeși, conda, seriozul, samușe, conda, el tidre, mai ins mai ins-a lăsat, cu tăiești ceva, de la mugulhmara. Aracule, vrei, mocartule, kahi. Radhman, porum, zahab, sam iz pretenzie, rogul, halhuri organizația, magram. Ძალიან, ძალიან, აი მე ჩემთვის იყო მაპატიოს ბატონმა გოგი, თუ ასე გვიან მივხვდი, მაგრამ ბატონ გოგი თოფაძე საუბარი ხალხისთვის იყო ყველაზე უფრო გასაგები. Ანუ თავის ენაზე ელაპარაკი. ბატონ გუბას, დასახელდნენ მაჟორიტარები, რამდენიმე რაიონი არ დასახელებულა, დღეს მაგალითად ინფორმაციაც კი გავრცელდა, რომ საჩხერეს შესაძლოა ეკატერინე ხვედელიძე მიყაროს კენჭი, ეს საკითხი ხომ არ განიხილება, სადღაც საინფორმაციო სააგრო რომელიღაც სააგენტოს წავაწყდი ამ ინფორმაციას. მე მოგახსენებ. ანუ რატომ არ დასახელდა ყველა რაიონი? იმიტომ რომ არის რაიონები, სადაც რამოდენიმე ვარიანტია მაჟორიტარული ასეთი განიხილება საჩხერე ეკატერინე ხვედელიძე. Არა, მე ამის შემსახებ არ მსმენია, თუმცა მე მანდავენ ხშირად არ ვესწრები საბჭოს ხთობებს, ამიტომ შეიძლება არ მქონდეს ინფორმაცია. ამის შესახებ მე ვერც დავადასტურებ, ვერც ვარყო. არ ვიცი ამის შესახებ არაფერი. დანარჩენი მიმდინარეობს. დანარჩენი არის, რამოდენიმე ვარიანტი არის, თქვათ, რამოდენიმე ადამიანი არის, სადა რომლები და იმის მიხედვით, რომელი ჯობია. იქ მე კომბინაცია უნდა გაკეთდეს შალო ახლა. თქვათ, სამი კანდიდატი თუ არის, ისეთი უნდა აირჩე, ისეთი უნდა დავაყენოთ, ხო, რომ დანარჩენმა ორმაც მხარი დაუჭიროს, ხო? და პრაიმერის ამბავია. Რა თქმა უნდა, პრაიმერს უფრო არ დავარქმევდი ამას, უფრო ამად არა, სოციალურ გამოკითხვებს რაიონებში აზრი არა. შიდა მოლაპარაკების საგანია. ხო, რა თქმა უნდა. შიდა თემა. ეს შიდა კოალიციური თემა არის და ამ პროცესში ვართ ახლა. ანუ თქვენ იმედი გაქვთ, რომ იმერეს პირს მინდათ მოიგებთ, ხო? მაჟორიტარებს. Მე იმედი მაქვს, რომ იმერეთში ჩვენ დავამარცხებთ ნაცმოძრაობას, როგორც ით, ისე მაჟორიტარების რაოდენობით. Ანუ 12 სუბიექტია. 12 მაჟორიტარია. 12 მაჟორიტარია და უმეტესობა ჩვენ უნდა მოვიგოთ. რამდენია ეს უმეტესობა, ვერ გეტყვით. ახლა ეს 6 იქნება, ისა 7 იქნება, 8 იქნება, 9 თუ 12-ივე. ეს ჩვენს იმაზეა დამოკიდებული მუშაობაზეც რა. თვითონ ხელისუფლების ადგილობრივი ჩინოვნიკების, მაგრამ მე შენ რას გეკითხები, პოლიციაში ვიყავით მისული. Sozamam, ho, audit poliție și eu, pentru că mi-am și mai ganat schadiro, excesia, musaud nerviu, dar atunci s-a interesat eu cu ce am pus, im gagania, mitingi, jos, poliția asta în mișla. Mi-a zis poliția și nu, camere, pentru că da, frit, te dahlo, uit, hut, mi-a zis, uit, gada, da, mulțumesc, ca ți-și fi, arebi, arebi, e ce, poliție.
Ho, magram, ai așa mă cuidet, poliții și nu bași. Cu tăi și țigivei, orăți filiș, mă gătă, să patruliari, o irculiu de asta și plec. Da subtavo